Mestieli, Adilar Chartolanis, kerzo sakutrebashi imqopi shenobas Svanetis rehabilitatsiis saxmtipo programis parglebshi shegesta. Akhali, gadakhurubistvis dakharjul tankhas akhla mesakutres tkhoven am temaze, metsqerkhis zugdidis biuro mushaobs da is akha pirdapir etershi isaobrebs pata mogesalmebit da gismet. Tornike, es shenoba, romelsats Adilar Chartolans, mestis gamgeoba edaveba, mas 2001 წლიდან ეკუთვნის. Chartolanma es shenoba miigo privatizatsiis gzit, tumsa problemebi su ramodenime dghis tsin sheekna da mas gamgeobas tkhovs rehabilitatsiis parglebshi chaterebuli samushaoebistvis zakharjuli tankhis anazghaurebas. Tankha 9 milion larze metia da Chartolanis tkmit mas ar sheuzlia am tankhis gadakhta, radgan mestis gamgeobas თავიდანვე არ უთქვამს რომ ეს თანხა მისი გადასახდელი იქნებოდა. პროექტის ფარგლებში სხვა შენობებსაც ჩაუტარდა აქ სარემონტო სამუშაოები, თუმცა ადილარ ჩართოლანის გარდა სხვა ადგილობრივებისთვის არ უთქვამთ რომ მათ ეს თანხა გადასახდელი ექნებოდათ. ის ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება ეს სამუშაოები. სწორედ ჩვენ ვესაუბრეთ ადილარ ჩართოლანს, მან განაცხადა, რომ მას შემდეგ გააქტიურდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, რაც ქართულმა ოცნებამ წარადგინა კანდიდატად ვიქტორ ჯაფარიძე, რომელიც ადილარ ჩართოლანის ოჯახის ახლო ნათესავია. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ ჯაფარიძის და ადილარ ჩართოლანის კომენტარები, ასევე მისი ადვოკატის კომენტარიც. მე რომ მაგის იმცოდნა და ეს რომ მე მეკისრებოდა, მე გამოსავალს მომნახავდი. მე ექიმი ვარ, ეს თანხა არ მეკნებოდა, გავყიდიდი, ანსპონსორს ვიშოვდი და რაღაცა გზასკო დავადგებოდი არა. ეს ჩემთვის არის სრულიად მოულოდნელი. საქმის მასალებიდან ირკვევა, რომ მუნიციპალიტეტს სახელმწიფო შესყიდვების ფარგლებში ხელშეკრულება გაფორმებული აქვს კონკრეტულ შეპესესთან. აღნიშნული შეპესი ახორციელებდა ამ ცენტრში სარეაბილიტაციო სამუშაოებს. შესაბამისად, არც ერთი მესაკუთრე გაფრთხილებული არ ყოფილა იმასთან დაკავშირებით, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ მათ წარმოეშვებოდათ ვალდებულება სახელმწიფოს წინაშე, რომ აღნიშნული თანხა გადაეხადათ. ხელშეკრულებაში არაფერი არ წერია იმის თაობაზე, რომ მესაკუთრემ გადაიხადოს შემდეგ ეს თანხები და უნაზღაურო სახელმწიფოს. ჩემი აზრით ეს არის ქონების ექსპროპრიაცია. ადრე დადიოდა ხმები, როცა შენებლობები იწყებოდა, რომ ცენტრში გარემონტებულ 25 სახლს ხელისუფლება შემდგომ ამგზის ჩამოართვებდა მათ საკუთრებაში არსებულ ქონებას. ადილარ ჩართოლანს გამგეობა ქონების დაყადაღებით დაემუქრა და უკვე მან სასამართლოში შეიტანა სარჩელი. გამგეობა სად ადილარ ჩართოლანს შორის სასამართლო პროცესი ზუსტად 15 წუთის წინ დაიწყო მესტიის სასამართლოში. დღეს ასევე საკრებულოს თომას დაიწყო 12 საათზე მესტიის საკრებულოში, სადაც დეპუტატები მოითხოვენ დოკუმენტს, თუ რა მუხლებით ედავება გამგეობა ადილარ ქონებას და რატომ სთხოვს მხოლოდ მას იმ თანხის გადახდას, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან იყო დაფინანსებული. თორნიკა, მადლობა პატა, მესტიიდან პატა ლაგვილავა საუბრობ.